წელს, როგორც მოგეხსენებათ, იმართება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, სადაც განიხილება მათ შორის ჩვენი ევროპული პერსპექტივის საკითხები და ჩვენი ინიციატივით, პირადად ჩემი ინიციატივით, სამმა სპიკერმა, საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის პარლამენტის თავმჯდომარეებმა მიმართეთ ერთობლივი წერილით ჩვენს ევროპელ მეგობრებს იმისათვის, რომ მათი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაფიქსირდეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საბიძზე დაფიქსირდეს კიდევ ერთხელ მხარდაჭერა ჩვენი ევროპული პერსპექტივის მიმართ. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით, ერთობლივი წერილით მიმართეთ ჩვენ ევროპელ მეგობრებს.